და გამოშვების ბოლოს საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი პროექტი მოსახლეობა მოამბის ორ გამოშვებას აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზეც უყურებს. დისტანციური მართვის პულტი შესაბამის სიხშირეზე გადართვის შემდეგ მაყურებლისთვის გამოშვებები სინქრონულ რეჟიმში იქნება თარგმნილი. საინფორმაციო პროგრამა მოამბის 18 და 20 საათიანი გამოშვებების ნახვა უკვე არამხოლოდ ქართულ, არამედ სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზეც არის შესაძლებელი. საზოგადოებრივმა მაუწყებელმა პროექტის სახელწოდებით გასაგებ ენაზე ინფორმაციის ხელმისაწვდომობის გაუმჯობესება ეთნიკური უმცირესობებისთვის რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციასთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით განახორციელა. ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით მოხერხდა ის, რომ დღეს საზოგადოებას, ეთნიკურ უმცირესობებს ციფრულ პლატფორმაზე შეუძლიათ მათი სასურველი ენა აირჩიონ და პირდაპირ მიიღონ მაგალითად ამ ეტაპზე საინფორმაციო გამოშვება მოამბე. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მოხარულია დააფინანსოს ეს ინიციატივა და ასევე სურს გამოვხადოთ მადლიერება თანამშრომლობისთვის. ეს დაეხმარება მაუწყებელს, რომ მათი პროდუქტი იყოს ხელმისაწვდომი საზოგადოების ყველა წევრისთვის. მაუწყებლის ახალი პროექტი საქართველოში მცხოვრებ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს საშუალებას მისცემს ობიექტური, დაბალანსებული და მიუკერძოებელი ინფორმაცია აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე პირდაპირი ეთერის რეჟიმში მიიღონ. ეს პროექტი იძლევა საშუალებას არამხოლოდ იმისას, რომ უბრალოდ მათთვის გასაგებ ენაზე მიიღონ ეს ინფორმაცია, არამედ მიიღონ რეალურ დროში, იმ დროში, რომელშიც იღებს ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე, მიუხედავად იმისა, რა ენაზე საუბრობს. ეს არის სწორედ ამ პროექტის განსაკუთრებულობა. მთელი საქართველოს მასშტაბით ადამიანებს შეუძლიათ სამ ენაზე მოუსმინონ მომის გამოშვებებს ეს პირველ ეტაპზე. ჩვენ გეგმავთ, რომ დავიწყოთ ასევე აფხაზურ, რუსულ ენებზე. ვეტაპი არაბულ რუსულ ენაზე. ეს პროექტი ეფექტურია, ეს ხალხის გამოკითხვითაც ჩანს, რეიტინგებითაც ჩანს, სადაც ჩვენ ხელმოგვიწვდება რეიტინგების გაზომვა. Салам ახშანეს ხერცით მოამბერე საათში ზოლა ხაბარი. საინფორმაციო გამოშვება მოამბის სინქრონული თარგმნა სწორედ ამ ოთახიდან ხორციელდება. პროექტი სატესტო რეჟიმში 1 აგვისტოდან მაუწყებლობს. გავედით ეთერში და ძალიან დადებითი შეფასებები მივიღეთ. ყოველ დღე მუშაობთ თარგმნით 6 საათიან და 8 საათიან მოამბეს. ეს პროექტი შესაძლებლობას აძლევს სომხურ და ასევე აზერბაიჯანულ ენოვან მოსახლეობას, რომ მოამბეს ეთერში გასულ, ანუ საქართველოში მომხდარ ამბებს თავიანთი ენით გაიგონ. სამომავლოდ ასევე იგეგმება შემეცნებითი გადაცემების თარგმნაც. აუდიო სიგნალის მიღებაზე მოლაპარაკებები სხვადასხვა კომპანიებთან უკვე დაწყებულია, რაც შესაძლებელს გახდის როგორც ქართული, ასევე უცხოური გადაცემების სერიალები და ფილმები სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე ითარგმნოს. ტექნოლოგიურად საკმაოდ რთულ პროექტს პოსტსაბჭოთა სივრცეში პირველი, სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებელი განახორციელებს.